ყველაფერი გაცილებით ადრე დაიწყო. მაშინ, როდესაც გარკვეული მიზეზის გამო სკოლის დირექტორმა ბუმბულა დაარქვა. ვიგრძენი უკვე, რომ აი ეს ფერში, რაც შევიძინე მე ბუნებიდან და მუშაობიდან, უკვე გაკეთდა ძალიან კარგად ბუმბული. აღსანიშნავია, რომ ნახატებში გამოყენებული ბუმბული ბუნებრივია, რომელიც უფრო მეტია, ვიდრე საღებავი. მათი შერწყმა იმდენად ჰარმონიულია, რომ იგი არათუ ნახატი, არამედ ფოტო გვეგონება. მხატვრის უჩვეულო ნამუშევრები უყურადღებოდ არ დარჩენია პატრიარქსაც. მისი შეფასებით ეს ხელოვნებაა, რომელიც სასწაულია და მისი მსგავსი ქვეყნად არაფერია. გამოფენა რომ მაქვს ხოლმე, ხო? აი მაშინ უგრძნობ, რომ მე თურმე ძალიან კარგ საქმეს ვაკეთებ, იმიტომ რომ იმათ თვალებს რო უყურებ და იმათ აი რაღაც განცვიფრებას და ბედნიერები რო არიან, ამაზე მეტი ბედნიერება არაფერი არ არის, ხო? ერთხელ წავიკითხე, სიყვარული მარადიული სასწაულია, როდესაც რაიმეს ადამიანის სითბო მოაკლდება, საგანი მაშინვე კვდება. ეს სიტყვები განსაკუთრებით ლია ბარნაბეშვილის ხელოვნებას შეეფერება, რადგან თითეული მისი ნახატი ცოცხალია. იმხელა სითბო და სიყვარული დევს, რომ მათი შეხედვა გაუხეშებულ სულს გვინაზებს, სიცოცხლის ხალის გვიბრუნებს და უფლებას არ გვაძლევს ცუდად მოვიქცეთ.